მოგესალმებით მაღაზია ელექტრონიკიდან, შეგვიძლია განვიხილოთ LG-ს ტელევიზორი. LG Smart ტელევიზორი, რომლის ეკრანიზომა 55 ინჩი, დიაგონალზე 119 სანტიმეტრი, განათების ტექნოლოგია კი Direct LED-ია. გამოსახულების პროცესორი 4-ბირთვიანია 4K, განახლების სიხშირე 60 Hz-იანი, ხედვის კუთხე 178 გრადუსი, ოპერაციული სისტემა კი WebOS-ია. ფუნქციები: Media Player-ი, სუბტიტრების მხარდაჭერა, Teletext-ი, EGP Timeshift-ი, ვიდეოს ჩაწერა, HDMI Sys და USB Hide. Smart ფუნქციები კი: მომავალ მზადებით ძიება web browser-ი და smart აპლიკაციებს რაც შეეხება Wi-Fi, Miracast-ი, Dial-9 და AirPlay. უსადენო კავშირები კი: Bluetooth-ი და Wi-Fi. USB მულტიმედია, ვიდეო, აუდიო, ფოტო. TV მიღები: DVB-T2, C და S2. უფრო დეტალურად კი შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ლინკზე და გაეცნოთ ან დაუკავშიროთ ჩვენს ოპერატორს. და ადრე უცხო გამოწევთ ჩვენი YouTube-ში. დროებით.